Samoche George Amhadrabuli, Rain Dianuzigni, Hyperbolopisa, the Metaporebisa, as a queer basic Haranaulis Romans, Romans, Presentatia, Trascultoris, Samistro, Shikaimata. Technica, Buriman, Ritmotrobili, and Babisir Tobio Bastar Moatkins, Romanicultoris, Samistros, Hoshets, Hobbit, Camoits, the Galoba says, and Shitai Pichita, Presentatia, Sartoris, Colleg, Bits, Nobilim, Erlebi, Literature of the Criticos, Evita Estan, Stomlev Sachuka, Halikamotsemagata. Telisganalba, Shikulturis, Samistros, Akatos, Oil Bibliotecas, Basic Haranaulis, Zigns, Upasot Catastems. Და იყოს თუ არ უნდა იყოს თავისუფალი ან ურითმო ლექსი ქართულ პოეზიაში აი ამ კამათიდან დისკუსიიდან გამარჯვებული გამოვიდა ბატონო ბესიკი არის უამრავი ქართულისთვის საყვარელი პოეტი და ლიტერატორი და პირადად ჩემთვის დიდი პატივია რომ ეს მასპინძლობთ მისი ბოლო ნამუშევრის პრეზენტაციას აქ კულტურის სამინისტროში. ეს რაღა ერთგვარი საგა კავკასია. სუარო ასეთ მიზანი არ ქონდა, მაგრამ თვითონ ისეთ რა ამათ აი ამ რაინდების გზას რო დააყვევი, დააყვევი აი ესე შეიკრა. თვითონ შეკრეს ამ თავიდან მე მხოლოდ ერთი ამბავი ვიცოდი, რომ აი ეს ჯოროსნები მიდიან ცოცხებაკიდებულები კახეთშიო, ნაცვალონ თავიანთი პროდუქტი. Marshall.